Da, tuiton urtiertobaši როგორ იყო, აი როგორ გულაპარაკობდა, აი რბილი კაცი იყო, მორიდებული ცოტა, აი როგორ მორიდებული იყო, ძალიან მორიდებული იყო, მოსმენა იცოდა, ძალიან მორიდებული იყო, პატივისცემდა ყველაფერს ტრადიციებს და უნებრივია წლების განმავლობაში, ათეული წლების განმავლობაში საქართველოს კულტურას, საქართველოს ესა პულს შორს იყო ეგ მოკლებული იყო ამას ყველაფერს და აქ რო ჩამოვიდა ის ცდილობდა აღედგინა ყველაფერი უბრალო ხალხს ხვდებოდა ბაზარშიც დადიოდა თქვა ვერის ბაზარზე დადიოდა ხოლმე მაგრამ ერთი სვეტი ყავდები ბალავაზე გაიბეჭი და მერე მიშა ოსაძე იყო მისი ცველი პირადი აი ბატონ გივიზე რომ მოგვითხრათ ეხლა რახან ბატონ გივიზე იყავი ბატონი გივი როგორი პიროვნება იყო და საერთოდ აი მისი გარკვეული კარიერული და მისი აი ურთიერთობა ჯავანაძესთან აი როგვითხრათ ბატონ გივიზე გივი იყო ესეთი ოჯახიდან ჯავახიშვილების და განსაკუთრებული ესეთი პატრიოტები არიან საქართველოს განათლება ჰქონდა გეოლოგიური. Yeah. და ის იყო ასპირანტი იყო ცნობილი ჯანელის გეოლოგიის ინსტიტუტში კათედრაზე და უნდა დაესვა დისერტაცია 40 წელს თუმცა სტალინს უთქვია ბერიასთვის რომ ესო უჯიშო ხალხი რომ ყავს ამდენიო რუსეთში ვერაფერს ვერ აკეთებენ ვერ არა და ასაც დაავალებ არაფერს დაავალების შესრულება არ შეუძლია და საქართველოში ხო შემორჩა თავადაზნაურობიდან ვინმე და გაუშვით პარტიულ სამუშაოზე და პარტიულ სამუშაოზე გივი დაიბარეს რაიკომში და უთხრეს რომ შენ უნდა გაიზარდო უკვე პარტიული მუშაკი გახდე ასპირანტურას დაანებებ თავს თორე ვიცით შენი წარსული მამაშენი იყო ნაციონალ-სოციალისტი გაგიხსენებ თამბავს და ეხლავე შეუდგები რაიკომის ინსტრუქტორი. აი მამამისი მენშევიკი იყო? მენშევიკი არისო, მაგრამ ამ ეროვნულ იყო მთავრობაში ჟორდანი. არა, მთავრობაში არისო ეს ექიმი იყო ის. აა, გასაგებია. და შემდგომ ექიმი თაღაიშვილის მეგობარი იყო მისი ეს თანამებრძოლი და ეს ინტერესების დამცველი მამამისი. მამამისი და ერთხელ დაკავებულის კი ყავდათ. ბოლშევიკები რომ მოვიდნენ და გაიყავდათ მე გამოუშვეს რაღაცა. ამ ბოლშევიკებშიც ვიღაცა მათი ნათესავი იყო და იმის საშუალებით გამოუშვეს. და დაიწყო ესე იგი მისი პარტიული სვლა. ერთი წელი იყო რაიკომის ინსტრუქტორი, ესე კი არა რომ პირდაპირ დასვეს რაღაც თანამდებობას. მე იყო ქალაქის ინსტრუქტორი, მე განყოფილების გამგებ, მე გოსპანშიც იმუშავა. მე რუსთავის შენებულობა, როდესაც ეს კრუპის მეტალურგიული ქარხანა ჩამოიტანეს, დემონტაჟი გააკეთეს გერმანიაში და რუსთავში ჩამოიტანეს, ის იქ იყო მიმაგრებული ცეკადა. ცეკას განყოფილების გამგე იყო ძიმემრეწველობის და ძალიანად ესე იგი შეასრულა დავალება. მე მინისტრთა თავმჯდომარის პირველი მოადგილე იყო და შემდეგში უკვე ეს მოხდა ბერია სტალინის სიკვდილი, მე ბერიას დაკავება ეს მეგრელების საქმე ყველაფერი და ჟავანაძეს დახვდა თუ ჟავანაძემ დანიშნა მინისტრთა. ახლა იყო საინტერესო საკითხი არის, ახლა გეტყვით. ხრუშჩოვმა გამოიძახა ჯავახიშვილი, რომელიც იყო პირველი მოადგილე მთავრობის და რამდენიმე თვე ავდა მოსკოვში და ხშირად ხვდებოდა ეს და ანალიზებდნენ რომ არ უნდათ მათ რომ ბერიას დროინდელი ესე იგი ბერიას გუნდიდან ვინმე დარჩენილი იყო მთავრობაში და ბაქრაძე მინისტრთაგან თავმჯდომარე იყო და ის განსაკუთრებული ეჭვიანობით ექსეოდა იმ დროს გივი რო იყო მოსკოვში რაზე ხარ ამდე ხარ ჩამოდე ხო ბლებრივი თავის სურვილით ხო არ იყო ხრუშჩოვმა დატოვა იქ და საკითხებს ეცნობოდა როგორ გაიგზელია შემდეგი და მე მოსკოვში ჟავანაძე გამოიძახეს კიევიდან ხრუშჩოვი მას იცნობდა ომის დროს იცნობდა და როგორც ну არ ვიცი ცნობილია საზოგადოების თუ არა მე მახსოვს რომ ჟავანაძე ამბობდა რომ ის ხშირად ახსენებდა სტალინს რომ მას ყავს გენერალი ჟავანაძე და ასე თქვა აწონებდა თავს კი ბატონო აი ეს ესე იგი ამის შემდეგ ისინი ჩასვეს თბილისში ახალი და ძველი მთავრობა გამოუშვეს თბილისში და ანუ ჟავანაძეს დაუნიშნეს ეს დაუნიშნეს ანუ ხრუშჩოვმა უთხრა ეს კაცი იქნება მთავრობის თავმჯდომარე ჟავანაძეს დანიშნული არისო ეს კაცი ხრუშჩოვმა დანიშნა ეს ეხლა ჟავანაძე გასაგებია რატო დანიშნა იმიტომ რომ ფრონტის მეგობარი იყო ისოვის და მაგრამ ამ ხო საქმეში ამ ბერიასთან არ უნდა ყოფილიყო არა და ჯავახიშვილზე რატო გააკეთა კონტაქტი არისო არ ქონდა რავითარი კონტაქტი ბერიასთან ან სტალინთან და აი მაგიტო გააკეთა ჯავახიშვილი და აი ჯავახიშვილს როგორი ურთიერთობა ქონდა ბატონ გივს როგორი ურთიერთობა თქვენ ეხლა სიძე იყავით და სახში ლაპარაკი ძალიან მაღალ ნდობა იყო
ძალიან მაღალი დობა ერთმანეთზე. გაყოფილი იყო, ისეთ სფერო გაყოფილი იყო. ახლა ჟავანაძე რომელსაც ჰქონდა, როგორც ჩემი სიმამრი ამბობს, ჩემი დახასიათებით არა, მას ჰქონდა განუსაზღვრელი ძალაუფლება საქართველოსში, რა საქმე. ჟავანაძეს, ვასილ ჟავანაძეს ჰქონდა განუსაზღვრელი ძალაუფლება. მერე მას ჰქონდა ძალაუფლება ასევე განუსაზღვრელი. Da, ხშირად იმიხუმრობდა ხოლმე, ჩემი ძალაუფლება ზოგჯერ შეიძლება ბრიტვასავით იყოს, ამიტომ მე ძალიან დინჯი უნდა ვიყო მოქმედებაში და ყველაფერი განსაზღვრო. Ესე უცებ კადრების საკითხები, ესე არ შეიძლება. გაყოფილი ჰქონდათ კადრები. Ძალოვანი სტრუქტურა ექვემდებარებოდა ჟავანაძეს. Economicul structură, pliană, da complexe bulie, o ceva fișurismier. Dar ai un epșitski, ai comis divan, ai comis comis tavi, tu mare, tu mare, svere, kiș pe buten. Dar tipili și e sub tirtul bai, o zalien corectul. Da, nu paralele, ce ai tu, ba, o problemă, ti tu, grache, tu, rugur, te vei, gamba, o vei, dar ai o și rugurari, martveli, sistema, aranjire, budat, mușov, stuara, tu rugur, unde ai mușov, sunt mașini grei, o. თავმჯდომარეს ვერ ჩაგრავდა რაიკომის დივანი და ამასთან ერთად მესამე ძალაც იყო, იცით, ეკონომიკური ძალა, რომელიც ხაჩავდა ამას, ვინ იყო ესა? ჟავანაძე ამას ხელს უწყობდა, გივი ჯავახიშვილი ხელს უწყობდა. Ისინი გათამამებული ყავდა. Რამე თუ ყოფილი რაიკომის დივანი ვერ წამოკრავდა თავში ხელს. Ინტრიგები თუ მეურნეობის თავმჯდომარე, ინტრიგები თუ იყო მეურნეობის დირექტორები, მეურნეობის დირექტორები რა ხალხი იყო? Ყვარები თქვენ, იცით, თქვენ გათლიძე, არა, ორაგველიძე, წითლიძე, ზორია, კობი, კობაიძე, ძველაძე, კოჩიაშვილები, არა, კახეთში, ხომსურია. Უნდა ისეთი ხალხი იყო, ეგენი ამან როგორი სისტემა რასაკურელი ადრე იყო ცოტა შექმნილი, ამათ მიიღეს უკვე განვითარებული და დრამა ინტერესებს აი. Და შემდეგში ჟავანაძის შემდეგში ცოტა ეს კოორდინაცია დაირღვა და სასარგებლო არ იყო საქართველოს განვითარების. ვის ის დაირღვა? ჟავანაძის შემდეგ დაირღვა ეს კოორდინაცია, ავტორიტეტები რო იყო დამოუკიდებელი პარტიის გარეშე, სოფლის მეურნეობა რომ იყავდა, დოლაც რო აქვნიდნენ, ეს ხალხი დამოუკიდებლად მუშაობდნენ, ისინი ხალხის მეგობრები იყო, ხალხს ზდიდნენ ახალგაზრდათა.